მოგესალმებით, ეს არის გადაცემა საუბრების სტუდიაში. მე კი მისი წამყვანი ეკო ხაჯაველიძე ვარ. დღევანდელი ჩემი გადაცემის თანაწამყვანები არიან პირველი კლასიკური გიმნაზიის მოსწავლეები ანკა გოგშელიძე და სალმე მოისწრაფიშვილი. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ყველასათვის ცნობილი და საყვარელი ადამიანი, ვარჯანიშვილის თეატრის მსახიობი და რეჟისორი, ქალბატონი ციცინო კობიაშვილი. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონი ციცინო, ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველი კითხვა რა თქვენთან მექნება. ყველაფერი დავიწყოთ მოდით თავიდან. სად დაიბადეთ, ვინ იყო თქვენი მშობლები, ვის ერთად ცხოვრობდით და როგორი ბავშვობა ჰქონდათ? მოგესალმებით, შემოკარგებო და მადლობას გეტყვით მოწვევისთვის. რა ვიცი, ერთ ჩვეულებრივ ქართული ოჯახი ჰქონდა, დედა, მამა და ძმა. მე ნაბოლარა შვილები ყავი და ამიტომ როგორც იტყვიან, ხელის გულზე მატარებდნენ და ბუმბულებში გამზარდეს და ამა რაღაცნაირად ქონია ჩემზე გავლენა ბევრ ამაზე. სუსტი ვარ ბევრ ამაში, ხო. ამიტომ რომ მიჩვეული ვიყავი დიდხანს ძალიან, მე გონა რომ პატარა ვიყავი. ყველაფერს აკეთებდნენ ჩემს მაგივრად. ხო და არაჩვეულებრივი ბავშვობა მქონდა. არაჩვეულებრივი. და აი შემდეგ უკვე მომიწია რაღაცებისთვის თვითონ ბრძოლა და ახლა უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ისწავლე ცხოვრება. რა ვიცი. დიდი მადლობა. ესე რამ გადაგაწყვეტინათ გამხდარიყავით რეჟისორი? მანამდე მე სამსახიობო მქონდა დამთავრებული და მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე ვიდექი 25 წელიწად. არ ვიცი, ისეთ პირველივე დღიდან ინსტიტუტი რომ დავამთავრე, მაშინ ინსტიტუტი იყო, ახლა უკვე უნივერსიტეტია. თეატრალური ინსტიტუტი რომ დავამთავრე, დამტოვეს კათედრაზე მეტყველების. და ვასწავლიდი ძალიან დიდხანს სასცენო მეტყველებას. ანუ მქონდა რაღაცა იმით რეგელება, ასეთი რაღაცები, სადმე არასოდეს ჩემი გამოცდა არ გამიკეთებია, აი ასე რომ დამდგარი იყვნენ ჩემი სტუდენტები და წაეკითხათ უბრალოდ. კულტის რაღაც ფორმაში ვსვამდი, მაგრამ ამაზე არასდროს არ ფიქრობდი, რომ აი ამას რატომ ვაკეთე. მაგრამ რაღაც დრო რომ გავიდა წლები, ესე ადვილი სათქმელია, ბევრი დრო გავიდა. და მე მივხვდი, რომ მე ამას რაღაც ფორმას ვაძლევ, რომ უფრო მეტი მინდა ვიდრე დავუშვათ აი ეს ფადული კითხვა. რაღაცა. მე დამეწყო ასეთ შეგრძნებები, რომ ჩემთვის, როგორც მსახიობისთვის, აღარაფერი აღარ მემეტებოდა. როცა რაღაც საინტერესო პიესას ვკითხულობდი და ძალიან მიყვარს კითხვა და ძალიან ზედმეტად ინტერესიანი ვარ და არ ტოვებ არაფერს და წავკითხავ და დავძრები ყველაფერში, მაინტერესებს ძალიან. რაღაც კარგ პიესას რო ვიპოვნიდი, სულ ფიქრობდი, რომ აი ამას ეს როგორი თამაშებდა. საერთოდ მსახიობები ეგოისტები. როცა კარგ როლს ნახავენ, ყოველთვის ფიქრობენ მისთვის. და მე დამეწყო ესეთ რაღაცები და მე რაღაც ეტაპზე ხეირად მომდა ამას იუმორით ვაბობ, მაგრამ მივხვდი რაღაც ეტაპზე, რომ ეს ძალიან მაინტერესებდა და შემეძლო, რაც მთავარია. და მე მივედი ქალბატონ ლილიოსელიანთან, რომელიც იყო ჩემი პედაგოგი თავის დროზე, როდესაც მე სამსახიობოზე ჩაუბარი, ქალბატონ ლილიოსელიანთან მოვხვდი. და რამდენი წლის მერე მივედი სარეჟისორო ჯგუფი ყავდა. რეჟისორები ყავდა, 8 კაცი, 7, მე რომ მე ვიყავი უკვე. და უთხარი, რომ ჩვენ დედას ვეძახით მას დღემდე, ეს არის ჩვენი დედა, ჩვენი პატრონი, ჩვენი იმედი. ეს არის საოცრება, საოცარი შეგრძნება. ჭიპლარით ვართ მიბმულები ამ ადამიანზე, რომელიც აი ახლა მარტში გახდა 91 წლის. და უთხარი, რომ დედა მეთქი, მინდა სარეჟისოროზე დაჯდო. მინდა ხომ გამაგდებდა სახლიდან. შე გიჟი ყوار ხარ, ძადი მსახიობი ხარ, კარგი და მიხედე შენ საქმესო. Ну ძალიან მეწყინა. უთხარი, არა უნდა მომისმინო. აა, ვიჩხუბეთ ბევრი. მე რეკარებში რომ გამოვდიოდი უკვე აცრემლებული. თარ კარგი დედი კოპატარა დავალებას მოგცემდა. ნახოთ, მოდი მე ერთ კვირაში და ვილაპარაკო. თუმცა დავალებები ძალიან სპეციფიური. ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თუ დაგაინტერესებთ, გეტყვით და წამოვედი და სანამ სახლამდე მოვიდოდი, მე უკვე დავწერე ის ტრანსპორტში. მაშინ სხვა საკი მქონდა, სხვანაირად მომართული იყო ჩემი ფსიქიკა, ორგანიზმი, ყველაფერი, ტვინი და ამითი ვცოცხლობდი და მაინტერესებდა და მოვტრიალდი უკან და მივედი და მივაწოდე კარებში და გამოვიქეცი და წამოვედი და მისული არ ვიყავი სახში, რომ დამირეკა კი ივილი დრომოდი. აი ეს საოცარი ისტორია იყო და მიიღო მოკლედ ჯგუფში და მე რო ქონდა საოცარი, აა ესენი ჩვენ მას ვეძახთით
საიდუმლო სერვებს ჩვენ შეხვედრებს ეს იყო ძალიან საოცარი ჯგუფი. სულ ყველა მოქმედი რეჟისორია ჩემი ჯგუფის და აი ეს 4 წელიწადი რაღაც საოცრებაში გავატარე და ეს მოხდა ეს. გენიოსმა გვასწავლა ასე რომ ვიცი პროფესია ნამდვილად. თქვენ ძირითადად ხალხმა შეგიყვარა ტელეეკრანებიდან. სერიალი შუა ქალაქიდან ძალიან საყვარელი პერსონაჟი იყავით. ძალიან უყვარხართ ხალხს და თქვენ სად უფრო მყარად გზნობთ თავს თეატრში თუ ტელეეკრანების წინ? რა თქმა უნდა, ერთიც და მეორეს, თუმცა ამათი შედარება სრულიად შეუძლებელია, ვისაც არ უნდა გეტყოთ. რომელი მსახიობიც არ უნდა მოიწვიოთ და გეტყოთ, ყველა გეტყვით, რომ თეატრთან არაფერი არ მოახლოს. იცით რატომ? იმიტომ კი არა, რომ კინო ძალიან ჭირდება და ეკრანი მსახიობს. ამის გარეშე მე თეატრში ვარ 22 წელიწადია. და აი რა მითხარით ხე და ეპიზოდური რაღაც ვითამაშე. და მართლაც აუცრება ხდება. არ არსებობს დღე რო ვინმე ან მეტყვიან თქვენ ჯაბას დედა. თქვენ ის არა ხართ, გლაშას დედიკო. რა თქმა უნდა, ძალიან სასიხარულოა. თუნდაც ის რომ რაღაც ოდნავი სიმპათია მოიპოვო მაყურებლის, ეს არ არის ეული. მე ამაზე არ მიფიქრია, რა თქმა უნდა, მე რა ჩემს სული და გულით მივედი და გავაკეთე პირველ რიგში მსახიობი ვარ და ახლა უკვე აღარ ვიცი, რეჟისორი ვარ უფრო, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ არ მეყვარს ჩემი პირველი პროფესია. და თუ კი რაიმე საინტერესოს შემთავაზებენ, მე აუცილებლად ვითამაშებ, აი ახლაც მაქვს ფილმში შეთავაზება და თავთან ხვდი ახლა მეწყება სწორედ გადაღებები. ხო და რა თქმა უნდა ორივე განს კარგად ვბრუნობ თავს. ხო. ქალბატონაცის და თქვენი შვილი არის ყოველთვის საყვარელი მსახიობი ჯაბა კევაძე. იქონიეთ თუ არა გავლენა თქვენი შვილის პროფესიის არჩევაში, ვინაიდან თქვენ მსახიობი ხართ? მეც და ჩემი მეუღლეც ჩვენ ვართ ორივე მსახიობები, ორივე მარჯანიშვილის თეატრში ვართ და ახლა მე ჯაბაც სამივენი ვართ მარჯანიშვილის თეატრში. რა ალბათ, იცი, მთელი ბავშვობა ისე გაატარა ჯაბამ ჩვენი გადამკიდე. ხო, რო თეატრში ამოსვლა აღარ უნდოდა ხო, მეტირო და იმდრო უნდოდა, არ უნდოდა, იყო ამის ხასიათზე, არ იყო ამის ხასიათზე, ის იზრდებოდა კულისებში. ხო, სხვა გზა არ იყო. ძალიან ხშირად ჩვენ დამტოვებელი არ ყავდა ბავშვის და დავაპროცეალებდით თან, აბა რა უნდა გვექნა. ხო და შეთამშვენიერი ძა ყავდა ერთი არაჩვეულებრივი მსახიობი. აღარ არის ის ცოცხალი სამწუხარო და ძალიან საწყენია რომ თქვენ თაობას არ უნახავს ის ყო არაჩვეულებრივად ნიჭიერი ადამიანი და ჩვენ ვთამაშობდით 60-ის ჩიტს იყო ასეთი სპექტაკლი, ძალიან ცნობილი და საოცარი კომედია იყო და ისე იცოდა მაყურებელი, მოდიოდა ერთი და იგივე მაყურებელი მოდიოდა, ზეპირად იცოდნენ სპექტაკლს, ჩვენთან ერთად მღეროდნენ. ეს ყო საოცრება და სპექტაკლს ვიწყებდი მე. გავდიოდი წინ და გიტარით და იწყებდი სიმღერას, მოკლედ ამ სიმღერის ფონზე მე რეიწყებოდა სპექტაკლის თხრობა და ცოტა ხანი ფიქავი სცენაზე, იმიტომ რომ პატარა იყო ჯაბა ძალიან და მიჭირდა იმ პერიოდში ასე ბავშვს ყובר გადავაგდებდი და სანამ გამოვიდოდი სცენიდან ხანვის ეკავა ჯაბა და ხანვის ეკავა ჯაბა და ნახები მე დიდიკო შოთიკო ნუ ამაზე მოიგონა თელი ეს ნომერი ქონდა რომ გამოვაოც ისინი დაждდება სცენაზე და დაიწყებს დო გაბადა დო გაბადა ვა ჩაბანი დამბრო აი ჩილი დედიკო მომდივარ დედიკო ისინი აგედან ეცაკეს აი ეს კიდევ ასე თუ სიმღერის ისინი ჯაბაკი დამბრო მოგიკვდეს დედიკო ისაკედან ეცაკეს აი ესე გავზარდეთ და იყო პერიოდი რომ გაგონება არ უდოდა თეატრის რაღაც ფეხბურთით იყო ძალიან გატაცებული და თვითონ თვლიდა რომ უნდა დიდი ფეხბურთელი ყოფილიყო. მე რაღაც ტრამბა მიიღო 10 კლასში რომ იყო მუხლზე და ერთ მშვენიერ დღეს უკვე სკოლას რომ ამთავრებ და გამოგვიცხადა რომ ვაბარებ თეატრალურში. მაჭა გვიმართა მე და ჩემი უმლეს, მაგრამ რა თქმა უნდა წინააღმდეგობა არ გაგვიწევია, იმიტომ რომ ჩვენ შემხედვარეს რა უნდა ესწავლა მეტი, რა ვიცი. თელი ბავშვობა უყურებდა ჩემთან რეალია როგორი იყო, მიდიოდა სტუდენტები, მოდიოდა სტუდენტები, თეატრში მივდიოდი, მეტი რა იცოდა ბავშვმა. აი ეს რა ვიცი, თავის თქაი კაფაგზა ვერ ვიტყვი რა რაღაც, ვინმე ხელი მოუმართა. კიდე გვესაუბრეთ თქვენ შულზე, როგორია ცხოვრება ტელეეკრანებზე და ყველა იცნობს, მაგრამ აი თქვენთვის როგორია? მე კარგი შვილია ძალიან, მართლა უდაოდ. ნამდვილად კარგი შვილია, მე იმის მეტი არაფერი მყავს ამ ქვეყანაზე, ერთი შვილი მყავს და ის ურჩევნია მამულს, მე ვთვლი რომ კარგი შვილი გავზარდეთ ნამდვილად, იმიტომ რომ
არც ერთ ოჯახში არ გვახასიათებს ის რომ აიჩვენ რაღაც ასეთ რაღაცები შორს არის ჩვენგან, ასევე ჩემი შვილიც. ის არის თავმდაბალი ადამიანი თავის პროფესიისათვის, თავგადადებული, უყვარს გვერდით მდგომი ადამიანი, ის არის ჯეშმარიტი ქრისტიანი, რა ვიცი. როგორი დამოკიდებულება გაქვთ დედაშვილს, მეგობრული? მეგობრული, კი, მეგობრული და დედაშვილური. რჩევას თუ კითხავს ხოლმე? აუცილებლად. ითვალისწინებს. აუცილებლად. და ძალიან როგორ თქვა, შეიძლება სიტყვა კრეშინია, ანუ ძალიან რიდი აქვს. რიდი, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემს სიტყვას მის საქმესთან დაკავშირებით ვამბობ, როდესაც ის თამაშობს და იცის რომ მე უნდა მივიდე, ძალიან ღელავს აქედან გამომდინარე ჯერტი, არ არსებობს პრემიერა როცა გამოსაშვები, ჩვენ ყოველთვის ვშდებით ძინა პერიოდში და განვიხილავთ ყველაფერს მისი როლის გარშემო და ვცდილობ რომ ვთქვათ რაღაც ისეთი ძალიან კონკრეტული რაღაცები უთხრა, რაც მას მოეხმარება იმაში რომ შეკრას პლიანობაში მე თავისი პერსონაჟი. თუ მას ეს ჭირდება რა თქმა უნდა, ყოველთვის არ ხდება ეს, ყოველთვის არ ჭირდება, მაგრამ მაინც გასაუბრება ყოველთვის ხდება ხოლმე ჩვენ შორის მის ინიციატივით. მე არასოდეს არ დავაცალებ ამას, რომ აი მოდი ხა და მე შენ გასწავლე. ვინო არ ახლა მე, მაგრამ იმას ჯერა ჩემი სიტყვის. გითამაშეთ ძალიან პერსპექტაკლში. აი რომელი არ თქვენი საყვარელი პერსონაჟი? ხო, ვერ ვიტყვი, რომ ძალიან პერსპექტაკლში მითამაშე, თუმცა მთელი აი წლების მანძილზე, რაც მე სცენაზე მსახიობი ვიყავი, თეატრში სეზონი არ მქონია, რომ რაღაც არ მეთამაშა. მითამაშეა ძალიან განსხვავებული როლებია. და საერთოდ მეყვარს ძალიან განსხვავებული პერსონაჟებიც და თვითონ აი პიესაზეც როცა ვმუშაობ, არ არის აი მე მეყვარს მაგალითად დრამატული ნაწარმოებები, არა, ყველანაირი ნაწარმოები მეყვარს, თავურეში ის სათქმელი იყოს ისეთი, რასაც ამოქაჩავდა, რასაც მეიდან მაყურებლამდე. მითამაშია ნაცარქექიაში ფახუშტი. აბა, ხო. და ასევე დრამატული პერსონაჟებიც მითამაშია. დაწყებული თეატრალური ინსტიტუტიდან. მიყვარდა ერთი პერსონაჟი, ძალიან იყო ასეთი პიესა, არის ნეაპოლი მილიონერთა ქალაქი. ძალიან ცნობილი დრამატურგის იტალიელის ედუარდო დე ფილიპოს პიესა არის და არაჩვეულებრივი მსახიობები თამაშობდნენ და მე მათ გვერდზე მომიწია თამაში, თამაშობდა სოფიკო, რომელიც უზომოდ მიყვარდა. და რა ვიცი, ძალიან ბევრი კარგი მსახიობი და მე ვთამაშებდი ასეთი პერსონაჟი ასუნტა. ცოტა შერეკილი გუგო იყო, რომელიც მცირდა ქორწინდა, ვერ მოასწრო ქმართან ყოფნა და ის ქმარი წაიყვანეს ომში, ომი დაიწყო და მერე დაიკარგა იმ ომში და დადის ეს გუგო და ყველას ეკითხება რომ ვარ მე გათხოვილი, თუ არ ვარ გათხოვილი მითხარეთო, რა ვკნა, როგორ მოვიქცევ, რაღაც ესეთ საყვარელი პერსონაჟი იყო. რომელი მას პერსონაჟი თუ ამოგიწვნეთ საკუთარი თავი, იმიგი მსგავსებია თქვენ თვისებები, ან გაგითავისებია? ხანერად არ გამოდის იცი, ყველა პერსონაჟი საერთოდ შენ თავიდან ამოყავს, რა თქმა უნდა, შენ არ უნდა მოერგო ის უნდა მოერგო. ხო, აუცილებ, არა, უფრო სწორად პირიქით, უნდა შენ კი არ უნდა მასკნა, უნდა მასთან მიხვიდე ახლოს, ის არ უნდა მოითრიო შენთან, შენ უნდა მიხვიდე მასთან ახლოს და იპოვო საერთოდ ორი ხა, საერთოდ შენი თვისებებიდან გამომდინარე, ხო ვერ გაექცევი საკუთარ თავს, ეს პოილია რომ აი გარდავიქმენი და არა, რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე უნდა იპოვნო ის პერსონაჟი და მისი თვისებები და გაამართლო მე ეს ყველაფერი, რატო იქნებ იქცება ისას. სულ ცოტა ხნის წინ თქვენ დადგეთ სპექტაკლი თოვლის დედოფალი, სადაც ბევრი ახალგაზრდა იღებდა მონაწილეობას. რა როგორ თქვით, რამდენად ნიჭიერი ახალგაზრდა თაობა და რა რჩევებს მისცემდით მათ? ახალგაზრდა თაობა ხართ არაჩვეულებრივად ნიჭიერი. თქვენ ისე დროში გიწევთ ცხოვრება ძალიან ორმხრივად, აი როგორ ვთქვა, თან ძალიან რთული პერიოდი გაქვთ და თან ძალიან კარგი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად ბევრი საშუალება გაქვთ. ხელშემწყობი პირობები. Ну, разве ლაპარაკი? ჩვენ დრო საერთოდ ვინ წარმოიდგინდა, რომ სადმე ვინ მეწავიდო და ხი მეც გაძლიერებულ ინგლისურს ვსწავლობდი ჩემ დროს, მაგრამ ფერაფერში გამოვიყენა ეს ყველაფერი, ხო მართალია? ახო და რაღაცა კარგია ეს ყველაფერი და უცნა აუცილებლად უნდა მაქსიმალურად გამოიყენოთ ბავშვებო ეს ყველაფერი. მე ვთვლი რომ საერთოდ ვართ ნიჭიერი ადამიანები, ერთ ქართველებს არ არსებობს, აი გალბატონმა ლილიმიძის ხოლმე თქმა ჩემმა მასწავლებელმა რომ არ არსებობს უნიჭო ადამიანი.
ყველა ადამიანი იბადება თავისი ყველა ყოველს თავისი ფუნქცია გამყოფანაზე ისთვის მოვიდა ჩვენ ხომ მარტო იმისთვის არ მოვდივართ არა რომ ჩვენი სათქმელი რაღაც ხომ უნდა დატოვო შენი კვალი ამ ცხოვრებაში და ახალგაზრდები კიდე არაჩვეულებრივად ნიჭიერები ხართ და განათლებულებიც და სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვდა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ციცინას სტუდიაში მოგზაინებისთვის იმისთვის რომ გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება და შეხედულებები ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით ყურადღებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.